დილამშვიდობის, ეს არის ქრონიკა 11 საათზე, ახალაბებს თამთა გაზაშვილი გაგაცნობთ. გამოშვების შენახავთ. ღირსების მარში, რომელიც თბილისი პრაიდის ფარგლებში დღეს უნდა ჩატარებულიყო, აღარ გაიმართება. რა გახდა გადაწყვეტილების მიზეზი? საარჩევნო კანონმდებლობის რეფორმირების საკითხზე შექმნილი სამუშაო ჯგუფი კიდევ ერთხელ შეიკრიბება. რა წინადადებების შეთავაზებას აპირებენ ოპოზიციური პარტიები მმართველი გუნდისთვის? აქცია რუსთავი ორის ოფისთან. რას აპროტესტებდნენ ტელევიზიასთან შეკრებილები? თბილისი პრაიდის ორგანიზატორებისაგან ღონისძიების დროს და ადგილს ელოდებიან მოწინააღმდეგეები. 9 საათზე დაანონსებული მარშის გადადების მიუხედავად ისინი დედაქალაქში რამდენიმე ლოკაციაზე მაინც შეიკრიბნენ. საყდელობის და მრევლის ნაწილი რესპუბლიკის მოედანზეა, ვერის ბაღში არიან ლევან ვასაძე და მისი თანამოაზრეები. ამბობენ, რომ საქართველოში პრაიდის ჩატარებას არ დაუშვებენ. ნინო არღულიანმა მოისმინა მათი განცხადებები, ნინო რასაც ხადებენ აქციის მონაწილეები და ასევე რა არის ცნობილი პრაიდისაგან. თამთა, ჩვენ ვესაუბრეთ რამდენიმე წუთის წინ თბილისი პრაიდის ერთ-ერთ ორგანიზატორს გიორგი თაბაგარი ამ დრომდე ვერ აკონკრეტებს გაიმართება თუ არა დღეს ღირსების მარში. ის ამბობს, რომ დღეს დილით მარში გადაიდო, იმიტომ რომ შეხვედრის ადგილი გახდა საჯარო და მათი უსაფრთხოება ვერ იქნებოდა დაცული. სწორედ ამიტომ თაბაგარი ამბობს, რომ ამ ეტაპზე ორგანიზატორებს არ აქვთ კითხვაზე პასუხი, იქნება თუ არა დღეს მარში. თაბაგარი ჩვენთან საუბარში განმარტავს, რომ დღის ბოლომდე ორგანიზატორები გაავრცელებენ საგანგებო განცხადებას, საიდანაც გახდება ცნობილი მათი გეგმების შესახებ. ეს მიზეზები იყო, რომ ლოკაცია რომელიც ჰქონდა, რომელიც ორგანიზებით გავიდა ინფორმაცია და შემდეგ თავმჯდომარე პოსტავდა ამაზე და უბრალოდ უსაფრთხო აღარ იყო გაკეთება და იქ გავიდა. ამაზე პოსტავდა საჯარო და დღეს დილით იყვნენ მსვლელი და ახალი სიტუაცია შეხვდა ომში ეწავიდა. მაგრამ ამ შემთხვევაში დღეს გავაკეთეთ განცხადებას და სხვა რამასაც გავაკეთეთ, მაგრამ მოვიფიქრეთ უბრალოდ. ღირსების მარშთან დაკავშირებით დროს და ადგილს და კონკრეტულ ინფორმაციას ელოდებიან ვერის ბაღში შეკრებილები, რომლებიც ამბობენ, რომ ისინი არ დაუშვებენ მარშის ჩატარებას და ყველა ფორმით შეეწინააღმდეგებიან. რამდენიმე წუთის წინ ვერის პარკში ასევე მოვიდა ლევან ვასაძე თეთრი ხელსახოცით და ქამრით ხელში და მან კიდევ ერთხელ თქვა, რომ დღეს ღირსების მარში და ქვეყანაში ღირსების მარში არ გაიმართება. ვერის ბაღში შეკრებილები ასევე ამბობენ, რომ თბილისი პრაიდის ორგანიზატორების მხრიდან დღეს მარშის დაანონსება არის უპასუხისმგებლობა. ქვეყანაში განვითარებული პროცესებიდან გამომდინარე, აქ იმყოფებიან სასულიერო პირები, მოქალაქეები, ასევე ადამიანები, რომლებიც ეწინააღმდეგებიან მარშის ჩატარებას და როგორც უკვე აღნიშნე, ისინი ელოდებიან კონკრეტულ ადგილს და ამის შემდეგ ვერის ბაღიდან სწორედ აპირებენ, რომ გადაინაცვლონ იმ ადგილას. ლევან ვასაძემ დღეს კიდევ ერთხელ თქვა, რომ აუცილებელი ადეკვატური იქნება მათი პასუხი და ის ამბობს, რომ საჭიროების შემთხვევაში გაირღვევა პოლიციის კორდონი და საჭიროების შემთხვევაში ძალით შეძლებენ LGBT თემის წარმომადგენლების ერთი ლოკაციიდან მეორე ლოკაციაზე გადაყვანას. თემს რატო ეძახით, მახშვიყავთ თუ უღირსის აქციალისთვის გააგდებენ თემიდან, რა ტერმინია ეს? ვინ გაუწევთ წინააღმდეგობას? ხელებით, აი ამ ხელებით. ჩვენთვის არის ბევრად უფრო დიდი ზნეობის კანონი, რომელთანაც თუ თანხმობაში მოდის დროებით შეკრებილი უსაქმურების მიერ მიღებული კანონები, ის მაშინ ჩვენთვის კანონია და თუ ის ეწინააღმდეგება ჩვენს მრავალსაუკუნოვრივ ზნეობრივ კანონს, ის ყოველთვის უფრო მაღლა დგას. ოკუპაციას კი არ ვაპროტესტებ, მთელი ჩემი ენერგია, წლები, ყველანაირი რესურსები მიძღვნილი არის იმაზე, რომ რუსებს შევაგნებიო, რომ უნდა დაუბრუნონ აფხაზეთი და ცხინვალი საქართველოს და ამის სანაცვლოდ მიიღონ მეგობრული საქართველო. ჩვენ უსურვებთ, რომ უარი თქვან თავის გეგმებზე. ეს არ არის რაიმე ახირება, არამედ ის ცხოვრების წესია, რომელთაც ცხოვრობდა ქართველი კაცები დიდგანვე და დღესაც ასე გვსურს ჩვენ გავანვაგრძოთ ჩვენი ცხოვრება. ეს პრაიდი კიდევ ერთხელ ვამბობ და 1000 ჯერ ითქვა უკვე, რომ სინამდვილეში რა არის, რომ პროპაგანდის საშუალებას ჩვენ ვერ მივცემთ. აი ამ ადამიანებს
აი ამ დაძაბულ სიტუაციაში ეხლა დაანონსება იმისი, რომ ეხლა ცეკვა თამაში და პრაიდი და აღლუმი უნდა მოვაწყოთ, არის საყოველთაო უპასუხისმგებლობა. აი ეს არის სწორედ საზოგადოების დესტაბილიზაციის და პროვოკაციის, ასე ვთქვათ, მცდელობა, გამოწვევა აგრესიის და დაპირისპირების, რასაც მთელი მსოფლიო კრძალავს იმ ქვეყნებშიც კი, სადაც მათ მეტნაკლები გასავალი აქვს. არათუ ისეთ კონსერვატიულ ქვეყანაში, სადაც საქართველო. ამიტომაც სასწრაფოდ არის მისაღები კანონი გარყვნილების, პროპაგანდის აკრძალვის თაობაზე. ამ ქვეყანაში ჩვენც გვაქვს ჩვენი მიზნები და ჩვენი შვილები იზრდებიან და მომავალი თაობა. და ასე მოსპობა ყველაფრის და ზნეობის და სიწმინდეების ღირებულებების გინება, ლანძღვა და შებილწვის მოთმენას ჩვენ აღარ ვაპირებთ. მინდა დავიცვა პატიოსნება, წესიერება, ოჯახის სიწმინდე. იმიტომ რომ აქ სხვანაირი ხალხი ცხოვრობს. ქართველი სხვანაირი ადამიანია. არის ვაჟკაცი, ვაჟკაცური სულისკვეთებით. თბილისი პრაიდის მოწინააღმდეგეები დღეს დილიდან რამდენიმე ადგილას შეიკრიბნენ. ერთ-ერთი ადგილი იყო პირველი რესპუბლიკის მოედანი, სადაც მივიდნენ სასულიერო პირები და თქვეს, რომ ყველანაირად შეეწინააღმდეგებიან თბილისში პრაიდის ჩატარებას. ამ წუთებში კი სასულიერო პირები მიდიან საკანონმდებლო ორგანოსთან, სადაც პარაკლისის გადახდას გეგმავენ. ჩვენი შეკრების ფორმატში და ჩვენი შეკრების სახეში ყველაფერი ჩანს. ჩვენ ყოველთვის ვიქნებით, რა თქმა უნდა, წინააღმდეგნი იმისა, რაც ახლა ხდება და მიუხედავად იმისა, რომ გამთენიისას გამოაცხადეს, რომ პრაიდი თქოს გადაიდება, ჩვენ მაინც ყურადღებით ვართ და რაც შეეხება გეგმებს, გეტყვით იმას, რომ ვიქნებით ყველგან იქ, სადაც ჩავთვლით საჭიროდ იმისათვის, რომ ჩვენი ღირსება, ჩვენი სარწმუნოება იყოს დაცული. ვაპროტესტებთ ამ მცირე ჯგუფის ძალადობრივ საქმიანობას, რომლებიც მთელს ქართულ საზოგადოებას ესეთ სტრესულ მდგომარეობაში ამყოფებენ მთელი ზაფხულის განმავლობაში და ესეთ პროვოკაციებს იწვევენ, უნდა საზოგადოების გამოწვევა, ჩვენ ვიღებთ ამ გამოწვევას, ვფიქრობენ, რომ ჩვენ დავიღლებით ყურადღებას მოვადუნებთ და მე თავისი ბილწი ცხოვრების ეს პროპაგანდის განხორციელება შეძლებენ. ეს ესე ნამდვილად არ მოხდება, პირიქით უფრო კონსოლიდირებული ხდება. ეხლა ჩვენ გვაქვს ესეთი გეგმა, რომ მივიდეთ გაშვეთის წინ პარლამენტთან, გასუფთავებულ ტერიტორიაზე, იქ სადაც ეხლა ჩვენ ბავშვობისას ეხლა ასაკოვანი ადამიანები ვიყვარს ეს პროსპექტივს, ეირნობდით, რაღაც მინდა ჩემს შვილებთან გავიარო და არ დავინახო ეს საშინელი ხალხი, საზღარი, რომელიც იძახიან აი რევოლუცია და აბა უნდა შევარდეთ და შევიჭრათ და დავანგრიოთ. უნდა დამთავრდეს ეს ყველაფერი. იქ გვინდა პარაკლისის გადახდა. პოლიციას ვთხოვეთ, რომ გაასუფთავონ ეს ტერიტორია. აი იქ გვინდა ზუსტად პარაკლისის გადახდა. ვერის ბაღში შეკრებილების ნაწილი ამ წუთებში გეგმავს შეუერთდეს პარაკლის პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე, ნაწილი კი დარჩება აქ და როგორც თავად ამბობენ, აუცილებელია რომ თბილისი პრაიდის ორგანიზატორებმა დაანონსონ შეხვედრის ადგილი, ვინაიდან ისინი დაშლას არ აპირებენ, მანამ სანამ გეგმებში ისევ შედის მარშის ჩატარება. ისინი ამბობენ, რომ ყველა ფორმით შეეწინააღმდეგებიან მარშის ჩატარებას და ელოდებიან კონკრეტულ დროს და ადგილს. მადლობა ნინო არღულიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ვიდრე თბილისი პრაიდი ღონისძიებას გადადებდა, განცხადება გავრცელა მართლმადიდებელი ეკლესიის საპატრიარქომ. გავრცელებულ ტექსტში ხაზგასმულია, რომ ეკლესია იმიჯნება ყოველგვარ ძალადობას, თუმცა აქვე განვითარებულ მოვლენებზე მთელი პასუხისმგებლობა ეკისრება პრაიდის ორგანიზატორებს და მხარდამჭერებს. განცხადებაში აღნიშნულია, რომ LGBT თემის წარმომადგენლებს ეძლევათ მათი უფლებების რეალიზების საშუალება, თუმცა როდესაც იწყება მათი ეგრეთ წოდებული ფასეულობების პოპულარიზაცია, ეს ბუნებრივად იწვევს დიდ გაღიზიანებას და სამოქალაქო დაძაბულობის შექმნის მიზანმიმართულ მცდელობა აღიქმება წერს საპატრიარქო. გადაცემა პოსტსკრიპტუმის წამყვანის მონოლოგის გამო ტელეკომპანია რუსთავიერთან საპროტესტო აქცია რამდენიმე საათს გაგრძელდა. მომიტინგეთა ნაწილმა არხის შენობაში შესვლას სცადა, ნაწილმა კი ეზოში კვერცხები ისროლა. პროტესტის ნიშნა ტელეკომპანიასთან ცოცხებიც დატოვეს. აქციის მონაწილეთა შეფასებით გიორგი გაბუნიას მიერ ვლადიმერ პუტინის ღია ეთერი დგინება პროვოკაციული და ქვეყნის ინტერესების საწინააღმდეგო ქმედება იყო. მათ ბოდიში მაუწყებლობის შეწყვეტა და სამართალდამცველების მხრიდან საკითხი დაინტერესება მოითხოვეს. დიდი ალბათობით საპროტესტო აქცია ისევ გაიმართება, რადგან როგორც გუშინ თქვეს, აქციის მონაწილეებმა ტელეკომპანიის მიერ მაუწყებლობის აღდგენის შემთხვევაში ისევ შეიკრიბებოდნენ. მე აქ მომიყვანა იმ მრავალრიცხოვანმა ზარებმა, რომელიც არ წყდება. რუსეთის ფედერაციაში მაცხოვრებელი თითოეული ქართველის მდგომარეობა არის ძალიან მაღალი რისკის ქვეშ.
რეალურად ადგილი ქონდა უპრეცედენტო ხასიათის პროვოკაციას, რომელმაც შეიძლება საერთაშორისო დონის სკანდალიც კი გამოიწვიოს. ეს არის დანაშაული. ეს არის ომის პროვოცირება. არც ერთი ქართველი რუსეთის ფედერაციაში მცხოვრები აღარ არის დაცული. და ამ ყველაფერზე პასუხისმგებლობა უნდა აიღოს რუსთავი ორმა. გიორგი გაბუნიამ გააკეთა ისეთი განცხადება, რომ დააყენა მთლიანი ქვეყანა ძლიერი დარტყმის ქვეშ. ჩვენ შევიკრიბეთ აქ, რომ ყველას აუხსნათ, ყველას დავანახოთ, რომ ჩვენ ვემიჯნებით მის განცხადებას, ჩვენ სრულად ვემიჯნებით რუსთავი ორს, რომელიც მაქსიმალურად ცდილობს, რომ ხალხით манипуლირება მოახდინოს და წარმოშოს პროვოკაციული ტალღები. ჩემ სტუდენტებთან ერთად და ჩემი ოჯახით ვარ იქ, სადაც ყველაზე უფრო უჭირს საქართველოს. ნუ გადავაყოლებთ ქართულ სახელმწიფოს ჯგუფს, რომელზე უფრო დიდი მტერი არა მარტო უახლეს ისტორიაში, საქართველოს ისტორიაში სახელმწიფოს არ ყოლია. აქ არის საფრთხე. აი ამ შენობაშია ბუდე, ეპიცენტრი. კონკრეტული მოთხოვნები დააკმაყოფილეს, დარჩა კონკრეტული მოთხოვნები სამართალდამცავებთან, რომ მიიღებენ კონკრეტულ ზომებს და დაიწყება საქმის წარმოება. ეს არის ძირითადი მოთხოვნა, რომ საქმის წარმოება წავიდეს. თუ ბრალი და უმტკიცდება სამართალდამცავი ორგანოების მიერ, რა თქმა უნდა, ის თანამდებობასაც დაკარგავს და პასუხისგებაშიც მიეცემა. გიორგი გაბუნიას მონოლოგის გამო ტელეკომპანია რუსთავი ორი მაყურებელს ბოდიშს უხდის და გავრცელებულ განცხადებაში აღნიშნავს, რომ ფაქტი არ შეესაბამებოდა არხის სარედაქციო პოლიტიკას და სტანდარტებს. ასევე მომხდარზე იმსჯელებს ტელეკომპანიის თვითრეგულირების ორგანო. ამას გარდა განცხადებაში ყურადღება გამახვილებულია ხელისუფლების წარმომადგენელთა განცხადებებზე, რომელიც შეფასებულია როგორც კონსტიტუციით გარანტირებული გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა, მედიის თავისუფლებაში ჩარევა და ცენზურის დაკანონება. ტელეკომპანია რუსთავი ორთან დაკავშირებით მიმდინარე მოვლენების კონტექსტში ხელისუფლების ამგვარი ქმედება შეიცავს ტელეკომპანიასთან ანგარიშწორების რეალურ საფრთხეს ვკითხულობთ განცხადებაში. რუსთავი ორმა დაახლოებით 5 საათიანი პაუზის შემდეგ მაუწყებლობა განაახლა. ეთერის დროებით შეწყვეტის მიზეზი კი გვიანღამით ტელეკომპანიის გენერალურმა დირექტორმა ნიკა გვარამიამ პირდაპირ ეთერში განმარტა. მისი განცხადებით რუსთავი ორი წყვეტს მაუწყებლობას, ვიდრე მათი უსაფრთხოება არ იქნება უზრუნველყოფილი. პირველ რიგში ვიძლები განკარგულებას, რომ მოიხსნას ყველა ჯგუფი პირდაპირ გაშუქებიდან. მეორე, რუსთავი ორი რა შეცდომაც არ უნდა დაეშვა გიორგი გაბუნიას, რა სიმძიმის შეცდომაც არ უნდა დაეშვა გიორგი გაბუნიას. არავითარ შემთხვევაში და არც ერთ ვითარებაში ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ნათელი სახის პროდასავლელი და ძალიან დამსახურებული, მე ვფიქრობ, ქვეყნის ყველაზე უფრო მეტად, ერთ-ერთი ყველაზე უფრო მეტად მნიშვნელოვანი ჟურნალისტის თავს აი ამ პროპუტინისტურ რბოს ცხადია, რომ არ გადაუგდებს, ვიდრე უსაფრთხოება არ იქნება უზრუნველყოფილი. ჩვენ თავთ თიშავთ ჩვენს მაუწყებლობას. რასაც თქვენ ხედავთ, ეს არის ხელისუფლების მიერ მართული პროცესი, თავისუფალი მედიის და დემოკრატიის მთავარი საყრდენის წინააღმდეგ ამ ქვეყანაში. მადლობთ ყურადღებისათვის, გემშვიდობებით შემდეგ ეთერამდე. რაც შეეხება ხელისუფლების წარმომადგენელთა გამოხმაურებებს. განცხადება გავრცელა პრემიერ-მინისტრმა. მთავრობის ხელმძღვანელი გიორგი გაბუნიას მონოლოგს აფასებს როგორც პროვოკაციას, უდიდესი საფრთხის შემცველ გზავნილს მიმართულ საქართველოს მშვიდობისა და უსაფრთხოების წინააღმდეგ. ეს არის პროვოკატორების ომი საკუთარი ქვეყნის წინააღმდეგ, ბინძური და ამაზე რძენი თამაში სახელმწიფოსა და მოქალაქეების უსაფრთხოებასთან წერს მამუკა ბახტაცი. პატრიოტიზმის სხვა რამ არის ქვეყნის ინტერესების დაცვა აგრესიის, დესტაბილიზაციის დარეულობით არ ხდება. ამის შესახებ კი საქართველოს პრეზიდენტი აცხადებს ადმინისტრაციის მიერ გავრცელებული ტექსტის თანახმად სალომე ზურაბიშვილი გმობს ერთ-ერთი ტელეკომპანიის წამყვანის მიერ მეზობელი ქვეყნის მეთაურის პროვოკაციული და შეურაცხყოფელი ტერმინებით მოხსენიებას. ჩვენი გზა მშვიდობიანი გზაა, ჩვენი პერსპექტივა ევროპა, ჩვენი ძალაკი სტაბილურობა ქვეყნის დაშლა ორბანაკად, გარე დაპირისპირების წაქეზება და რეგიონში დაძაბულობის გაღვივება ჩვენი მხრიდან დაუშვებელია. ეს ან ახალი ომის პროვოცირებას ემსახურება, ან რევანშია დაუსრულებელ გადატრიალებაზე, ყოველ შემთხვევაში ეს არის ქმედება ქვეყნის წინააღმდეგ, აცხადებს სალომე ზურაბიშვილი. პოსტსკრიპტუმის წამყვანის მონოლოგს გამოეხმაურა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე არჩილ თალაკვაძე, ფაქტს საკუთარი ქვეყნის და ხალხის წინააღმდეგ პროვოკაციას უწოდებს. კითხვები აღარ არსებობს, რომ ეს პოლიტიკური ჯგუფი საქართველოს წინააღმდეგ მოქმედებს, აცხადებს სპიკერი.
თბილისის მერმა კი ტელეკომპანია რუსთავიელს მაუწყებლობის აღდგენისკენ მოუწოდა ციტატა. "ტყუილად ირჯებით ბატონებო, რამდენიც არ უნდა იცოდოთ, არავინ აპირებს კანონის დარღვევას, ვინმესთან მედიაში დაუკითხავთ შეჭრას და იმ მეთოდებით მოქმედებას, რომელშიც კარგად იყავით გაწაფულები ხელისუფლებაში ყოფნისას." თემის ამ მიმართულებით წაყვანის მცდელობა არის აბსურდი და სრულიად სხვა მიზნებს ემსახურება, რომლის განხორციელებაშიც ბუნებრივია ხელსდამდულად არავინ შეუწყობთ, ამიტომ უმჯობესია აღადგინოთ მაუწყებლობა და შეეშვათ ამ მიმართულებით სიტუაციის ხელოვნურად დრამატიზების უსუსურ მცდელობას. ამით ვერავის მოატყუებთ, ვერც ქვეყნის შიგნით და ვერც მის საზღვრებს გარეთ, წერს კახა კალაძე Facebook-ზე. საგარეო საქმეთა სამინისტრო კი საერთაშორისო საზოგადოებას და პრესის თავისუფლების საკითხებზე მომუშავე ყველა ორგანიზაციას მოუწოდებს სათანადო შეფასება მისცეს ტელეკომპანიის და კონკრეტული ჟურნალისტის საქციელს. გავრცელებულ განცხადებაში ვკითხულობთ, რომ გიორგი გაბუნია მუხეშად უგულებელყო საერთაშორისო პროფესიული ნორმები და სტანდარტები. ციტატა: "ცხადია, რომ ადგილი აქვს მიზანმიმართულ ქმედებას ქვეყანაში დესტაბილიზაციის განცდის დამკვიდრების მიზნით იმ ფონზე, როდესაც საქართველოს ხელისუფლება ქვეყნის ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე ცდილობს დაძაბულობის დეესკალაციას", ვკითხულობთ დიპლომატიური უწყების განცხადებაში. პოსტსკრიპტუმის წამყვანის მონოლოგს აკრიტიკებს საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტიაც გავრცელებული განცხადების თანახმად გადაცემის წარდგენისას რუსეთის პრეზიდენტის მიმართ გაკეთებული არაეთიკური განცხადებები ზიანს აყენებს არა მხოლოდ რუსთავიელს, არამედ ქართულ ეთიკურ მედიას. ხელს უწყობს მედიისა და ჟურნალისტების მიმართ ნდობის და პატივისცემის შემცირებას, სიძულვილის ენის ტირაჟირებას, აზიანებს ქვეყანაში დემოკრატიული პრინციპების დამკვიდრებას და განვითარებას. წამყვანის ამგვარი არაეთიკური და უპასუხისმგებლო განცხადებები აღუევს მედიის და გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვისაგან ხელისუფლების მისწრაფებებს და ცვლილებებისადმი საზოგადოების ნაწილის მხარდაჭერას, ვკითხულობთ განცხადებაში. ახლა კი სხვა მნიშვნელოვანი სიახლეები. რუსეთიდან საქართველოს მიმართულებით ფრენები დღეიდან იკრძალება. რუსი ტურისტების ნაკადი შემცირებასა და მოსალოდნელ ეკონომიკურ შედეგებზე კი პოლიტიკური დისკუსია გრძელდება. ევროპულ საქართველოში აცხადებენ, რომ ხელისუფლებამ დაუშვა შეცდომა, რადგან ფსონი რუსულ ბაზარზე გააკეთა. ოპოზიციას გამოსავლის საკუთარი ხედვა აქვს. საპასუხოდ ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ ხელისუფლება ნეგატიური შედეგის პრევენციისთვის საჭირო ნაბიჯებს დგამს. რუსი ტურისტები მაინც შემოვლენ, მაგრამ მათ ფსონის დადება, რომ აი ეს გადაგვარჩეს და ეს იყო მთავრობის მიდგომა, შეცდომა. ევროპული საქართველოს წინადადებაა, რომ ქუთაისის აეროპორტი, რომელიც ქართულმა ოცნებამ თავის დროზე არამიზნობრივ ხარჯად გამოაცხადა, უნდა გავიდეს დაგეგმილ სიმძლავრეზე 2 მილიონ გზავზე და ხელი მოეწეროს კონტრაქტს რაენეერთან, წამყვან დაბალ ბიუჯეტიან გადამზიდავთან, რომელსაც შეუძლია პირობითი გერმანელის ჩამოყვანა საქართველოში. რუსეთი დგავს არასასურველ ნაბიჯებს იმ რეალობიდან გამომდინარე, რაც მასე მიაჩნია, რომ აქვს საქართველოს მიმართებაში. ჩვენი აღმასრულებელი ხელისუფლება მიმართულია იქითკენ, რომ ყველაფერი კეთდება იმისათვის, რომ ის ნაწილი ამოივსოს, რაც შეიძლებოდა, რომ ზიანი მიეყენებინა ჩვენს ტურისტულ სექტორს, ასევე იმ ადამიანებს, ვინც ელოდებოდნენ, რომ ჩამოვიდნენ ტურისტები. ეუთო საპარლამენტო ასამბლეის პლენარულ სხდომაზე საქართველოს რეზოლუციის პროექტს კენჭს დღეს უყრიან. დოკუმენტი დამტკიცების შემთხვევაში ლუქსემბურგის საბოლოო დეკლარაციაში აისახება. 55-ის წინააღმდეგ საქართველოს მიერ მომზადებული რეზოლუციის პროექტი ეუთოს პოლიტიკურ საკითხთა და უსაფრთხოების კომიტეტმა გუშინ მიიღო. დოკუმენტი ოკუპირებულ ტერიტორიებზე ადამიანის უფლებების მხრივ არსებულ ვითარებას ეხება, საუბარია ეთნიკურ დისკრიმინაციასა და სხვა უკანონო ქმედებებზე, მათ შორის ქართული ენის სწავლის აკრძალვაზე. რეზოლუციის პროექტი მკაცრად გმობს გიგა ოთხოძორიას, არჩილ ტატუნაშვილის და დავით ბაშარულის მკვლელობებს. დოკუმენტში მოხდა გალის სამხედრო ბაზაზე ირაკლი კვარაცხელიას გარდაცვალების ფაქტი. რეზოლუცია რუსეთს საერთაშორისო სამართლის ნორმების დაცვისკენ და რეგიონების აღიარების გადაწყვეტილების გაუქმებისკენ მოუწოდებს. საგარეო საქმეთა სამინისტრო აგრძელებს აქტიურ მუშაობას საერთაშორისო ასპარეზზე და დეოკუპაციის კუთხით ქმედით ნაბიჯებს გავს, რისი დასტურიც არის ეუთო საპარლამენტო ასამბლეის პოლიტიკურ საკითხთა და უსაფრთხოების კომიტეტის მიერ ქართული მხარის მიერ მომზადებული რეზოლუციის მიღება. აღნიშნული რეზოლუცია კიდევ ერთი დასტურია იმისა, რომ ქართული მხარე აქტიურად განაგრძობს მუშაობას და პრინციპულად აყენებს საკითხებს საერთაშორისო ასპარეზზე. ეუთო საპარლამენტო ასამბლეის რეზოლუცია მნიშვნელოვანია, მაგრამ მთავარი საზომი და სასიცოცხლო ინტერესი ჩვენთვის არის
ტრამპი რო შეხვდა პუტინს, არ ულაპარაკია საქართველოს. არც პომპეო რო შეხვდა პუტინს და ლავროვს, არც მერკელი, არც მაკრონი. ასეთ დონეზე თუ არ იდგება საქართველოს საკითხი და დღეს არ დგას, მაშინ რა თქმა უნდა, არაფერი არ გუშველდება. საარჩევნო კანონმდებლობის რეფორმაზე მუშაობა იწყება 3 დღის განმავლობაში. მმართველი გუნდი, ოპოზიციის ნაწილი და მესამე სექტორი პარტიების დაფინანსების ახალ წესსა და იმ საკითხებზე ისაუბრებენ, რაც საარჩევნო კანონმდებლობაში უნდა ჩაიწეროს. შეხვედრას ოპოზიციის ნაწილი არ დაესწრება, როგორც ამბობენ, მათ მიწვევა არ მიუღიათ. რაც შეეხება საპარლამენტო ოპოზიციას, ნაციონალური მოძრაობა და ევროპული საქართველოს კონსულტაციებში მონაწილეობის მიღებას არ გეგმავენ, მისეზად უსამართლო მიდგომას ასახელებენ, უფრო კონკრეტულად კი იმას, რომ პარტიების ნაწილი შეხვედრაზე არ მიიწვიეს. ამ დღეებში გაიმართება, ვიმეორებ, არა მხოლოდ საპარლამენტო, არამედ არასაპარლამენტო პოლიტიკურ თუ საზოგადოებრივ ჯგუფებთან კონსულტაციები და დარწმუნებული ვართ და იმედი გვაქვს ძალიან მაღალი მოლოდინი, რომ ჩვენ მივალთ იმ პოზიციამდე, რომელიც უზრუნველყოფს საშემოდგომო სესიაზე იმ ცვლილებებს, რომელიც ეხება 20-20 პროპორციული საარჩევნო სისტემის უზრუნველყოფას. დავესწრებით ნებისმიერ შეხვედრას, რომელიც გაიმართება ამ საკითხზე საპარლამენტო ფორმატით. მე მიმაჩნია, რომ 3%-იანი ბარიერი უფრო ჯობია იმისათვის, რომ პოლიტიკური სპექტრი ნორმალიზდეს, მაგრამ ეს არ იქნება ის თემა, რომელიც შეიძლება გახდეს დავის საგანი. პირველ რიგში შევთავაზებთ ხელისუფლებას, რომ უნდა შეიცვალოს საარჩევნო კომისიების ფორმირების წესი და იქ ძირითადი პარტიები წარმოდგენილი უნდა იყვნენ პარიტეტულად. ის რომ 12 კაციან საარჩევნო კომისიაში დღეს ქართული ოცნება წარმოდგენილი არის 9 წევრით, ეს თავისთავად ცხადი არის, რომ გააჩენს არჩევნების ლეგიტიმურობასთან დაკავშირებით კითხვებს. ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის უფასო სარეკლამო საეთერო დროის გადანაწილების საკითხი. შეუძლებელია ხა ბოლო რამდენიმე წლის წინ მიღებული გადაწყვეტილებით 5 წამამდე დავიდა თითოეული პარტიის უფასო სარეკლამო საეთერო დრო, რაც პრაქტიკულად არარეალისტურია და არაფრის მომცემი არ არის. ყველა ტელევიზიები ძარალდებიან და პარტიების და ამიტომ ახალი კონფიგურაციის შემუშავება არის მან საჭირო აუცილებლად. არავის არ მოუწევებთ ხელისუფლებას არანაირი ამ შემთხვევაში მესიჯი არ გამოუგზავნე. აქედან გამომდინარე ჩვენ ბუნებრივ არანაირ შეხვედრას ვერ დავესწრებით. ოპოზიციურ პარტიებს სამუშაო პროცესში ჩართვისკენ კიდევ ერთხელ მოუწოდა პარლამენტის თავმჯდომარე მარჩილ თალაკვაძემ განცხადება გაავრცელა, სადაც აღნიშნულია, რომ მმართველი გუნდის სურვილია საარჩევნო კანონმდებლობის დახვეწა იყოს, რაც შეიძლება ფართო შეთანხმების საგანი და ყველა ოპოზიციურ პარტიას მეცეს არჩევნებში თანაბარ პირობებში მონაწილეობის შესაძლებლობა. სწორედ ამიტომ მიმართავს ის პოლიტიკურ ჯგუფებს მონაწილეობა მიიღონ კონსულტაციებში. გიორგი გახარიას გადადგომის მოთხოვნით პროტესტი გრძელდება. აქციის მე-18 დღეს ტრიბუნამ წერილებს დაეთმოთ. როგორც ორგანიზატორები ამბობენ, პროტესტის მე-19 დღეც განსხვავებული იქნება და მოეწყობა ფოტოგამოფენა, სადაც 9 აპრილის, 7 ნოემბრის, 26 მაისის და 20 ივნისის მოვლენები იქნება ასახული. მე როგორც ერთ-ერთი ქართველი ავტორი ვერთდები ჩემი კოლეგების პროტესტს და იმედი გვაქვს, რომ ამდენი ადამიანის ერთად დგომა შედეგს გამოიღებს და რომ თავრობა დააკმაყოფილებს იმ მოთხოვნებს, რაც გვაქვს. პროტესტი გაგრძელდება, მაგრამ სანამ არ დააკმაყოფილდება ჩვენი მოთხოვნა. ჩვენი პროტესტი მიიღებს მრავალფეროვან ფორმებს, გაცდება ამ ადგილს. შეიძლება თემატურად არ შეიძლება პოლიცია საკუთარ ხალხს ასახიჩრებს. არ შეიძლება. ამას უნდა დაესვას წერტილი და ერთადერთი წერტილი ამის დასმის არის ის, რომ მინისტრი რომელმაც დაუშვეს, აიღოს პოლიტიკური პასუხისმგებლობა და გადადგეს. 20 ივნისის მოვლენებზე ჯგუფური ძალადობის ბრალდებით დაკავებულების ადვოკატები დღეს სააპელაციო სასამართლოში სარჩელს შეიტანენ. ისინი წინა ინსტანციის გადაწყვეტილებას აღკვეთის ღონისძიებად პატიმრობის შეფარდებაზე არ ეთანხმებიან. ამბობენ, რომ დაკავებულების წინააღმდეგ არ არსებობს მტკიცებულებები. ცოტნე სოსელია, ბესიკ თამლიანი, კახაბერ კუპრაიშვილი და ზურაბ ბუდაღაშვილი წარდგენილ ბრალს არ აღიარებენ. მათ 6-დან 9 წლამდე პატიმრობა ემუქრებათ. გადმოგვეცა განჩინების ასლი, გავეცანი. მინდოდა მომეძებნა სიმართლე გითხრათ, რაიმე ახლოს მყოფი არგუმენტაციასთან და ასეთი რამე ვერ ვნახე. მოსამართლემ არათუ ვერ დაასაბუთა, საერთოდ არ უცდია დაესაბუთებინა პატიმრობის გამოყენების კონკრეტული საფუძვლები. მაგალითად, საერთოდ არიდა თავი მსჯელობას და საუბარს იმაზე ჩვენ რო შევთავაზეთ გირაო სათანადო შეზღუდვებით, სათანადო უფლებების შეზღუდვებით.
მირზა სუბელიანმა საპატიმრო დატოვა პროკურატურის ყოფილ მაღალჩინოსანს მედიასთან კომენტარი არ გაუკეთებია. ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის საქმეზე დაკავებულმა შეფარდებული სასჯელი მოიხადა. მას პროკურატურა დანაშაულის დაფარვას ედავება, თუმცა პარლამენტის დროებითი საგამოძიებო კომისიის რეკომენდაციებში სხვა შესაძლო ბრალეულობაზეც არის საუბარი. კერძოდ კომისია მიჩნევს, რომ სუბელიანმა გამოძიებაზე გავლენა იქონია, მოკვლევას ხელი შეუშალა და ცრუ ჩვენებაც მისცა. გარემოს დაცვითის ზედამხედველობის დეპარტამენტის თანამშრომლებმა მარტვილში ხე-ტყის ჭრის და ტრანსპორტირების ფაქტი გამოავლინეს, როგორც ირკვევა ერთ-ერთი მოქალაქე ხე-ტყეს შესაბამისი დოკუმენტის გარეშე გადაქონდა სამეგრელო ზემო სვანეთის რეგიონული სამმართველოს თანამშრომლებმა ავტომანქანა დაალუქეს, შედგა ადმინისტრაციული სამართალდარღვევის შესახებ ოქმიც. გარემოს დაცვითის ზედამხედველობის დეპარტამენტის თანამშრომლების მიერ მარტვილის მუნიციპალიტეტში გამოვლენილი იქნა ხე-ტყის უკანონო ტრანსპორტირების ფაქტი. დეპარტამენტის თანამშრომლები აგრძელებენ პრევენციულ ღონისძიებებს საქართველოს მასშტაბით და ტყისარგებლობის წესების ყველა დარღვევა იქნება მკაცრად აღკვეთილი. საპენსიო სააგენტოს დირექტორი საინვესტიციო საბჭოს სრულ შემადგენლობას წარადგენს, ცნობილია, რომ საბჭოში სულ 5 წევრია, მათგან ამ ეტაპზე მხოლოდ ერთია საქართველოს მოქალაქე. საბჭოს უცხოელი წევრები საქართველოში სამუშაო ვიზიტით გუშინ ჩამოვიდნენ და 3 დღე დარჩებიან. ამ პერიოდის განმავლობაში ისინი თავმჯდომარეს აერჩევენ, იმსჯელებენ საინვესტიციო ოფიცრის კანდიდატურასა და საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტზეც, რომლის მიხედვით საპენსიო აქტივების ინვესტირება მოხდება. ინვესტიციო საბჭოს თავმჯდომარის არჩევა იქნება, შემდგომ იქნება ასევე მსჯელობა საინვესტიციო ოფიცრის კანდიდატურაზე და ასევე იქნება მსჯელობა აი მონახაზზე, ასე ვთქვათ, რომელსაც ქვია საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტი, რომელიც აი ამ საბჭომ უნდა შეიმუშაოს და ამ პოლიტიკის მიხედვით შემდგომ მოხდება საპენსიო აქტივების ინვესტირება. თანამშრომლობა ჩვეულებრივად გაგრძელდება, ისინი ჩართულები იქნებიან პრაქტიკულად ყოველდღიურად პროცესში, ეს იქნება დისტანციურად და ამავე დროს, რა თქმა უნდა, პერიოდულად ისინი ჩამოგზავნდებიან თბილისში. რა არის და რა არ არის აღმოსავლეთ პარტნიორობა? ამ სათაურით სტატიას ევროპული ონლაინ მედია პლატფორმა ევრაქტივი ავრცელებს. სტატია საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის ავტორობით გამოქვეყნდა, პუბლიკაციაში ძირითადი აქცენტი გაკეთებულია ქვეყნის ევროატლანტიკურ პერსპექტივაზე. მინისტრის თქმით, აღმოსავლეთ პარტნიორობის ფარგლებში საქართველოს სურს გამოიყენოს ყველა ინსტრუმენტი და შესაძლებლობა, რათა საბოლოოდ მიაღწიოს დასახულ მიზანს. სალკალიანის განმარტებით, აღმოსავლეთ პარტნიორობა საქართველოს სამომავლო პერსპექტივის დიდ პოლიტიკურ მნიშვნელობას ატარებს. ამას გარდა მინისტრმა ყურადღება გაამახვილა იმ სარგებლოზე, რომელიც საქართველომ სწორედ აღმოსავლეთ პარტნიორობის ფარგლებში მიიღო. ასეთ მიღწევად დავით ზალკალიანმა დაასახელა საქართველოს მოქალაქეებისათვის ევროკავშირის ქვეყნებში უვიზოდ მიმოსვლა, თავისუფალი ვაჭრობა და ევროკავშირის სხვადასხვა პროგრამის სარგებლობა. მინისტრის განცხადებით, ამ კავშირებისა და ურთიერთობების საშუალებით საქართველოსა და ევროკავშირს შორის ფიზიკური და პოლიტიკური დისტანცია შემცირდა. სამტრედია ლანჩხუთი გრიგოლეთის საავტომობილო გზის მონაკვეთის პერიოდული შეკეთების სამუშაოები დაასრულეს. პროექტი, რომელიც ჯამში 15 კილომეტრიან მონაკვეთს მოიცავს, საავტომობილო გზების დეპარტამენტის დაფინანსებით ხორციელდება და მას კომპანია New Road ასრულებს. საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტის დაკეთებით კომპანია New Road-მა დაასრულა საერთაშორისო მნიშვნელობის სამტრედია ლანჩხუთი გრიგოლეთის 15 კილომეტრიანი მონაკვეთის პერიოდული შეკეთების სამუშაოები. ანალოგიური სამუშაოები მიმდინარეობს სენაკი ფოთის სარფის გრიგოლეთი ურეკის მონაკვეთზე, რომლის დასრულების ვადა 25 ივლისია. ფაქტურად პირველ მონაკვეთზე უკვე დასრულებულია და მიდის როგორც დახაზვითის სამუშაოები, ასევე საფეხმავლო გადასასვლელების მოწესრიგება, მიმდინარეობს სანიარგვე არხების ჩაცმა და მოწესრიგება. რაც შეეხება ფოთის სარფის მონაკვეთს, ვარაუდობთ, რომ 2 კვირის თავზე ეს მონაკვეთიც იქნება დასრულებული და სრულად იქნება აღდგენილი მოძრაობა. გორის გიორგი ერისთავის სახელობის დრამატულმა თეატრმა 174 სეზონის სპექტაკლის კაცი ადამიანი პრემიერი დახურა. წარმოდგენა ილია ჭავჭავაძის ნაწარმოების მიხედვით რეჟისორმა რევას შატიკაშვილმა დადგა. მიუხედავად იმისა, რომ სპექტაკლში თანამედროვე ელემენტები მრავლად გამოიყენეს, ილია ჭავჭავაძის სატირული მოთხრობის ტექსტი უცვლელი დარჩა. საპრემიერო ჩვენება 2 დღე გაგრძელდება. ჩემი ტკივილი მომეტანა, იმიტომ რომ კაცი ადამიანი გენიალურობა ის არის, რომ ლუარსაბ თათქარიძე ჩვენში ყველაშია
და ეს არ არის დამოკიდებული მხოლოდ ღიბზე, ღაბაბზე, გაცილებით დიდზე და მნიშვნელოვანზეა იქ საუბარი და სწორედ აი ამ რაღაცა კონცეფციაზე აგებულიყო ეს სპექტაკლი, ყოფილიყო ეპიკური თხრობა და არა მოქმედება რო არ შესწირო და ილიას ტექსტი. პრემიერამ ძალიან კარგად ჩაიარა, სრული ანშლაგი იყო. გორელ მაყურებელს უხდით დიდ მადლობას ესეთი აქტიურობისთვის. და რა ვიცი, რა შემიძლია ვთქვა, ჩვენ მსახიობები ძალიან კმაყოფილები ვართ და ბედნიერები. და ბოლოს სპორტი ბრაზილიის ფეხბურთელთა ნაკრები კოპა ამერიკის ჩემპიონია. ფინალში ბრაზილიელებმა პერუს ეროვნული გუნდი 3-1 დაამარცხეს. გამარჯვებული გუნდის შემადგენლობაში ბურთები ევერტონმა, გაბრიელ ჟესუსმა და რიშარ ლისონმა გაიტანა, რასაც პაულო გერერომ ზუსტი 11 მეტრიანით უპასუხა. ტურნირის საუკეთესო ბომბარდირი 3 გოლით ევერტონი გახდა. საუკეთესო ფეხბურთელისათვის დაწესებული პრიზი კი დანი ალვეშმა მიიღო. ბრაზილიის ნაკრებმა კოპა ამერიკა ისტორიაში მე-9 მოიგო. დღის ყველა ამბავი ცლად შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუზზე, ქრონიკა ამით 2 საათამდე გემშვიდობებათ. დროებით.